თორმეტი ახალი საბავშვო ბაღი შენდება სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში, რაც კი სრული რეაბილიტაცია უტარდება. ახალი ბაღი 125 აღსაზრდელზე გათვლილი შენობა სრულად ადაპტირებული იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, პანდუსთან ერთად ფუნქციონირებს ლიფტიც. პროექტ საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს, სახელმწიფო რწმუნებული მერთან ერთად ასევე დარჩელის ადმინისტრაციულ ერთეულშიც იმყოფებოდა, სადაც 90 მოსწავლეზე გათვლილი სკოლის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. Сасало да це себуле бакамде аварил шенобаші функціоні репта. Регіоніс масштабі твашенепт тормет бахс, пресвім копеві та наглійс бахші садац. Шен самшенебло самшаве біз не варту сміре біз шендгом, гана ахла самшенебло компаніям. Шенебло ба та როგორც ხედავთ, საკმაოდ აქტიურად და სწრაფად მიმდინარეობს. Ჩვენ გვექნება უახლოეს მომავალში ანაკლიაში თანამედროვე გამართული ინფრასტრუქტურით ფუნქციონირებადი ბაღი. უახლოეს პერიოდში, უახლოეს ორთვეში იგეგმება კიდევ 5 ბაღის მშენებლობის დაწყება. ასევე დანიის ტოლთა საბჭოს მიერ დახმარებით მოხდება ლაღიძის დევნილთა ჩასახლებასთან ბაღის მშენებლობა.